მოგეხსენებათ, რომ ჩვენ ზუგდიდელმა საზოგადოებამ და არა მარტო ზუგდიდელმა, სრულიად საქართველოს, სულ რამდენიმე დღის წინ გავიგეთ ძალიან პირდაპირ თქვა შემზარავი ფაქტი, გაიყიდა დადიანების სასახლის მიმდებარე ტერიტორია, რაც ყოვლად დაუშვებელია. ეს არის ჩვენი სიწმინდეების, ჩვენი კულტურული, ისტორიული მემკვიდრეობის ძალიან უხეში ხელყოფა და არავის არც ერთ კერძო პირს არ უნდა კონდეს იმის უფლება, რომ აი ამ მიწებს დაეუფლოს. ეს არის სრულიად საქართველოს მემკვიდრეობა. მოუწოდებთ სათანადო ორგანოებს, რომ გამოიძიონ, მოხდეს ეს ყველანაირი ღონისძიება ჩატარებული, რათა აღმოიფრას ეს შემზარავი ფაქტი და ეს რა თქმა უნდა დღევანდელი შეხვედრა იყო ბრიფინგი, ეს იყო გამაფრთხილებელი, შეიძლება ითქვას, აი პროტესტის გამოხატვის ფორმა. დღეს შევიკრიბეთ ახალგაზრდები. თუ არ გამოიღო ამ საზოგადოების წუხილმა, თქვენ ისით, რომ მუზეუმის დირექტორი და მთელი ადმინისტრაცია ძალიან შეწუხებულია, ჩვენ უცხადეთ მას სრულ სოლიდარობას, ჩვენ მიმართავთ უფრო აი ესეთ რადიკალურ ზომებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ მთელი ზუგდიდი და არა მარტო ზუგდიდი, ჩვენ შემოგვეხმიანა მთელი თბილისიდან ჩვენი მეგობრები, რომ მე დარწმუნებული ვარ, ჩამოვაგ და დაიცავს თავის კულტურულ მემკვიდრეობას. არავის არ აქვს უფლება ხელყოფს აი ესეთი უმდიდრესი და ძალიან ლამაზი კულტურული, ისტორიული მემკვიდრეობა ჩვენ სისმინდები. ვაპროტესტებს იმას, რომ სრულიად შემთხვევით გავიგეთ ის, რომ თურმე დადიანების ეზოს ტერიტორია არის გაყიდული და ყველა მკაგათვის ეს არის ისტორიული ძეგლი და ეს ეკუთვნის ხალხს. ჩვენ ახლა დღეს ვხავით მცირები, ეს იყო გამაფრთხილებელი აქცია და მომავალში თუ შედეგი არ გამოიღო ჩვენმა შეკრებამ, ვაპირებთ, რომ ფართომასშტაბიან აქციებს ჩვენ მეგობრების დაგვიკავშირდნენ თბილისიდან. ყველა ის ადამიანი, ვისაც აწუხებს ჩვენი სამეგრელოს, ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ ჩვენთვის, საქართველოს სამეგრელოს განსაკუთრებით, და ყველა ჩამოვა და ის ზომებს მივიღებ, რაც საჭიროა.